მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხვდებით, მეც ვერტები ALS Challenge-ის აქციას. Პატარა განმარტება მინდა გავაკეთო, სანამ წალს გადავისხამდე. თავიდან ეს დაიწყო როგორც საქველმოქმედო აქცია, თუმცა საქართველოში რატომღაც საკუთარი თავის გაფეისებისა და გაპოპულარულების ტენდენცია მიიღო, ყველას დაავიწყდა რომ საქველმოქმედო აქციაა. Არდა ცუკერბერგმა ამბიზნით გააკეთა თავიდანვე. Amito me ახლა აქვე დავდებ 20 ლარს, ჩავალ ჩავრიცხავ ფონდის სასარგებლოდ და მოუწოდებ, გამოვიწევ იმ ხალხს საქართველოში, ვისაც ყველაზე მეტად ხელისებება ქველმოქმედება ამოტროფიული გვერდითი სკლეროზით დაავადებული ხალხისთვის. ვიწვევ კახა ბენდუკიძეს, ვიწვევ ლევან ვასაძეს და ვიწვევ ბიზინა ივანიშვილს. Და დავარა? Მერცე ბარებოდი, დავარასაც. Is it?